საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და მორიგი საღამო დატრიალდა საათი 19:45 კვლავ გახდა და საქართველოს ეროვნულ ლატარიის ონლაინ პლატფორმა რა თქმა უნდა კვლავ ჩვენ გვეთმობა მეგობრებო ძალიან საინტერესო ფაქტი ისტორიიდან 1818 წელს 18-18 აქ ნახეთ როგორი რიცხვები 1818 წელს ინგლისელმა ექიმმა ჯეიმს ბლანდელმა ჩაატარა მედიცინის ისტორიაში პირველი ადამიანისგან ადამიანზე სისხლის გადასხმის ოპერაცია. 1818 წელს პირველი 1818 წელს ესე იგი მანამდე ეთქობა სილს იღებდნენ, სადღაც აგროვებდნენ და მერე უსხავდნენ და აი გადაწყვიტა ჯეიმს ბლანდელმა, მოდი პირდაპირ დავაკავშიროთ და საინტერესო ფაქტი ისაა, რომ წარმატებით ჩაიარა და ორი პაციენტი კარგად გრძნობდა თავს. ხო და სწორედ ჩვენც კარგად გრძნობთ თავს და ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 535 ოქროს ბურთის 2531 ტირაჟი 176000 ლარზე მეტი თეს თუ არ გათამაშდა და ხვალ 177 დაფიქსირდება და 9000 ლარზე ავიდა მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა დღევანდელი საღამო რას მოგვიტანს 3 2 1 შუ. გუშინ გაგვახარე ოქროს ბურთით, მაგრამ სამწუხაროდ სხვადასხვა მესამე კატეგორიაში ძალიან ბევრი დაემთხვა, ანუ ერთი ბურთით იყვნენ ახლოს ჯეკპოტთან. დღესაც გაგვახარე ოქროს ბურთით, არ იქნება ცუდი ოქროს ბურთო, შენ უნდა გაგვახარო, იმიტომ რომ ქარი ისე უბერავს, შენ უნდა ივაშკაცო და ვნახოთ აბა რა იქნება. პირველი ბურთი ჩამოგორდა უკვე, კი ბატონო, 30 არის, იგი 2531 ტირაჟი გახსნა 30-მა. დავიწყეთ 30-ით, ნახოთ ცოტა ზემოთ ბევრი ბურთი არ არის დარჩენილი, მაგრამ ქვემოთ იცოცხლე ბევრია. ოჰო, რა ხდება? ყოჩაღ ოქროს ბურთი, ესე იგი ლოტოტრონიკი არ უნდა შევაშინოთ და გავაფრთხილოთ. შენ უნდა მოგიწოდოთ ხოლმე რომ გააქტიურდე ოქროს ბურთი. უკვე მეორე დღე ზედიზედ. 7-იანია, 1-იანია, 4-იანია, რომელი ხარ? 7-იანია შემდეგი ბურთი 30 და 7 გვაქვს მეგობრებო. იცით რას ნიშნავს ოქროს ბურთი, მაგრამ ვინც არ იცის კიდევ ერთხელ აგიხსნით, ოქროს ბურთი იმას ნიშნავს, რომ თუ 5 ბურთი დაემთხვა ვინ რომელიმეს ბილეთში, ჯეკპოტი გათამაშებულია. შემდეგი ბურთი გვაქვს 34. უკვე მესამე ბურთი და 34 არის ის მესამე ბურთი სწორედაც რომ 30 7 34, აბა ვნახოთ მეოთხე ბურთი. რა იქნება? 19 უნდა იყოს, 16 19, არა 19-ია. შემდეგი ბურთი არის 19 და აი ახლა უკვე დღევანდელი გათამაშების ბოლო გადამწყვეტი ბურთი ამოვა და შემდეგ ჩამოვა. 17, 17 ხშირად მოდის ხოლმე ჩვენთან. მოკლედ 17-მა დაასრულა 2531 ტირაჟი და საბოლოო კომბინაცია გადავიმეოროთ ყველამ ერთად. აბა ჰეი, 30, 7, 34, 19, 17 და ოქროს ბურთი. ვახ, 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 ვახ. აბა ვნახოთ შედეგები, დაველოდოთ შედეგებს მეგობრებო. 30, 7, 34, 19, 17 და ოქროს ბურთი და ლოტო.ჯი არ დაგვავიწყდეს მეგობრებო, ხვალ პარასკევია და ორმაგი ლოტოს დღე არის 6.42-ს გელოდებათ რუსთავი 2-ზე 555.000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და შეგიძლიათ ლოტო.ჯი-ზე შეიძინოთ ჩვენი ორივე ლოტოს ბილეთები ონლაინ. აბა რა მოხდა? გუშინაც იყო ოქროს ბურთი, დღეს რა ხდება? ვახ! 650 გამარჯვებული მთლიანად და მარტო მეხუთე და მეოთხე კატეგორია. ესე იგი ჯეკპოტისკენ ერთი ნაბიჯით ვერც ერთ თქვენთაგანი ვერ წავიდა, არა და ოქროს ბურთი რა კარგად ზის, ორი ნაბიჯიც კი დაგაკლდათ. არა უშავს, ხვალაც ვთხოვთ მეგობრებო ოქროს ბურთს ივაშკაცე და გაიმარჯვებ და თქვენც არ მოდუნდეთ 1 ლარი და 176.000 ლარზე მეტი გელოდებათ, აბა ყველას მოგება.